ჩვენი გუნდი გამოდის ინიციატივით და ვაგროვებთ ხელმოწერებს, რომ თუ გოგონა, ესე ვთქვათ, ქორწინებამდე ქალიშვილობას დაკარგავს, მას გარკვეული, ესე ვთქვათ, ჯარიმა დაეკისროს ან დაეკისროს საზოგადოებისათვის სასარგებლო სამუშაოების მონაწილეობის მიღება. იმიტომ რომ ეს ყველაფერი ქართულ ტრადიციებს ძალიან დიდ საფრთხეს უქმნის და ძალიან ღიმილის მომგვრელია და მე არ ვიცი, რასაც თქვენ ბრძანებთ, ვერ დაგეთახმებით უკაცრავად. არ გეთახმები. არ გეთახმები, რატომ? Now we are champions. არა, რა თქმა უნდა, რა სასულელია ჯარიმა, რატომ? არაფერს არ უქმნის. არა, ტრადიციებს არ უქმნის. არა, ყველა თავის პატრონია. აი ეს ტრადიცია, რასაც ახლა ლაპარაკობთ, ისაა სისულელე თორე. ჩვენ ტრადიციები კი არა საერთოდ, ზოგადად სისულელე ყველა. კონკრეტულზე ამბობთ. კონკრეტულზე. არც ვიცი საიდან ვარ, ვინა ვარ, რა ვარ, მაგრამ ძალიან მიყვარს ეს კუთხე და მოდი ძმაო, როგორ რას რაზია ბაზარი. თუ გინდა 10 ხელმოწერა გარგვეულად, არა? ანუ ჩვენ მიაწოდეთ შეიძლება ეს ადამიანს სახელი, გვარი, ტელეფონის ნომერი და ხელმოწერა. კი, მოვიწერ ხელს. თამარ, უთხარი როგორც ანუ. აუ, ჩემი ტელეფონის ნომერი რო არ მახსოვს, ახალი ნომერია. არა უშავს, ხელი მოგვიწეროთ, მაშინ იქნება. ეს გადამწყვეტია ჩვენთვის. დიმადლობა. მონაწილეობა. მე მივიღებ მონაწილეობას, არ არის პრობლემა, რაზეა ლაპარაკი, მოგიწერ ხელს. კი ბატონო. მე ვარ. გეთახმებით ნამდვილად, არ უნდა დაკარგოთ ქართული ტრადიციები, შვილო, შეინარჩუნეთ. დიდი მადლობა, იქნებ მოგიწეროთ ხელი ამ ფაქტთან დაკავშირებით. აი. ნუ გავიხლიჩებით, ძალიან გახლიჩილი ერივარ და აი თქვენ ისევ, თქვენ მათაობა, მიქნებ გაერთიანდეთ. დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ.